აბსოლუტურ ილუზიად მიმაჩნია და ფუნდამენტურ შეცდომად და საზიანოდ ჩვენი ქვეყნის ინტერესებისათვის თითქოს რიტორიკის რამენაირად შერბილება და ხაზის არ გასმა ისეთ მნიშვნელოვან ფორუმზე, როგორიც არის ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეა, ისეთ საკითხებზე, როგორიც არის ეთნოწმენდა ჩადენილი რუსეთის საოკუპაციო ჯარების მიერ, ისეთ საკითხებზე, როგორიც არის ასიათასობით იძულებით გადაადგილებული პირის, დევნილის და ლტოლვილის დაბრუნების მოთხოვნა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, არ ხსენება იმისა, რომ რუსეთმა უნდა შეასრულოს ექვსპუნქტიანი შეთანხმება 2008 წლის აგვისტოსი და რუსეთმა უნდა შეასრულოს ყველა ის რეზოლუცია, რომელიც თვითონ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეას აქვს მიღებული განვლილი წლების განმავლობაში, ეს არის ფუნდამენტურად საზიანო ჩვენი ქვეყნისათვის.